Kötü tanıyorum. Etesi var. Noge salme bit. Şu an o kurşe bat göre bu. Ese gibi. Vira vekla. Kriminal polisiye şi. Şesuli aris. Saçı varı. Ეგრეს წოდებული LTD ჯგუფის ანუ იგივე აქციზის ხრიდან იმის გამო რომ ჩვენ მეშვიდე სადარბაზოს და მეექვსე სადარბაზოს მოსახლეობან გავბედეთ და დავიწყეთ ჩვენი უფლებების დაცვა. დაცვა იმისა, რომ შევძლოთ ჩვენ ბინებში შესვლა, გამოვიყენოთ ჩვენი კერძო საკუთრება და მივიდეთ სადარბაზომდე, იმისათვის რომ შევიდეთ კიდევ მეორე ჩვენ ბინებში, რადგანაც ერთადერთი გზა სადარბაზომდე მისასვლელი არის მხოლოდ ეზოს გავლით. სხვა გზა სადარბაზომდე მისასვლელი არ არსებობს. შემოკეთილო და კარგო ხალხო, და იმისათვის რომ გამოგვეყო ის ტერიტორია, რომელიც აქციზმა თაღლითობით მიითვისა 2011 წელს, გააყალბა ჩვენი ხელმოწერები, მოდი ისე გავიდეთ. და იმ ეზოს, ესე იგი, ფართი საერთო ჯამში შეადგეს, როგორც გუშინ გავზომეთ, უხე 717 კვადრატულ მეტრს. აი ამ 717 კვადრატული მეტრის გამიჯვნა მოხდა. დავადეთ ნიშნულები და თქვენ ეს ნიშნულები ნახეთ. დღეს ესე იგი დავდეთ Facebook-ზე და დილით live-ში ქონდა. ვა, ზარბაზა, როგორ ახალ? რაო, ვიდაგდოვა, კაცო, აჩერეკეთი. ა? ელოდები პატრონს. იმედია პატრონი აქვს ახოს, ხო და? ხო. ხო არ მეგატოვა ვინმე? თუ პატრონს ელოდები, ე. რა ლამაზი ხარ? კარგია. როგორ ახალ? ხო არის TV-ში ეზაღლი? ა პატრონი ყავს? ხო, კაი, გავაგზავნით მაშინ გზა, თუ პატრონი ყავს. მერე მოგმართო ჩვენ და დავეხმარებით ეცო. მოგმართა იქნება. ჩემს ახსამიტოებს. თუ არ აქვს საშუალება დაუდგებით გვერდში, მაგალითად, თან ასექსში ეტყობა. კი. ხო, აბა წავედი, კარგად იყავი. კორპუსში ნაცხოვრებია? თუ უჭირს ამის პატრონს და არ აქვს საშუალება ექიმთან წაიყვანოს, დაგვირეგოს მაშინ ჩვენ ხო ის ვეხმარებით ყველას და ვისაც არ აქვს საშუალება დავეხმარებით ამასაც რა. არვე, ჭაგბოთ. აუცილებლად. აბა წავედი, კარგად იყავი. კარგი, რა დაიცაუსება? ჩემი ნომერი ხო იცი შენ, ხო? ხო და ამერეკო რა. შენი ზაღლი როგორ არის? თუ ზაღლები? არაუშავს. მოდის ხო ჩვენი დახმარება, რასაც გიგზავნით ხოლმე. ბოლოს ოდის მეიღე. ბოლოს ის საჭმელი რო ქონდათ რაღაც. ის მეიღე და იმის მერე. იმის მერე? ხო, აღარა გაქვს. დაგეხმარებით, კაცო. ხო, ხო გიგზავნით ხოლმე. თუცა გითავდება, მოდი ხარ გვირეკავ და გეხმარებით, გიგზავნით, ხო? არა, მე მინდა რომ ბიზნესი ჩართო, ბიზნესმენები ჩართო, რომ ყველა მეიღოს მონაწილეობა. ტიტულარი რო ჩარიცხონ თვეში თავშდაფის ანგარიზზე, მინდა რომ აი ეს იქე ამ სიკეთის კეთებაში, ხო, რასაც ქვია საზღალი ჩვენი ოთხეხა მეგობრების დაცვა, ხო? აი ამაში ჩართო ჩვენი ლამაზი კეთილი და კარგი ბიზნესმენები, თვეში ერთი ლარი და ჩარიცხონ. არა და ჩარიცხავს? ჯერაც ჩაურიცხეთ, მაგრამ იმედი მაქვს ჩარიცხავე, კაცო. დავალი ის გამოგიზავნი გენესვალი, მითხარი და მოვაც მაშინ. კეთი. როგორს მეხმარებით? დავეხმაროთ. ჩაბს გამოგიგზავნიე და გაგითავდება დაგვირეკეთ კიდე, კაცო. რავი, რამდენი წელია გეხმარებით ახლა? დამირეკე მე, რა პირდაპირ დამირეკე მე, ხო იცი ჩემი ნომერი. ხო, მოდი და გამოგატარ. ხო გენესვალი, კარგი. კარგი, ბოდიში ჩემო, კარგი, უცებ. ზაღლი, ნახე და ისე ვერ დავტოვებდი, ბუნებრივია. ხო, ესე იგი, რა ხდება? მოგეთ შეიტანე საჩივარი, აქციზმა შეიტანა, რომ სასაფოთ, ესე იგი, დააპატიმოთ ელის ბარაშვილიო ჩვენ ტერიტორიაზე. შემოიჭრაო და ასე იგი საღებავით ასვალზე ნიშნული გააკეთა და ციფრი 495 კვადრატული მეტრი დაწერა. აი ეს ნათები დეს თქვენ დილის ლაილში ნახე და აი ამ საშივით, ესე იგი, დილით შევიდა. კი არ შევიდა, დარეკეს, ესე იგი, დილით კრიმინალურ პოლიციაში, სადღაც 11 რაღაცა წუთები იყო და ელისებურად მოვარდა პატრული, კრიმინალური პოლიცია და ნუ დამებარეს დაკითხვაზე, მოვედი, მაგრამ ჩემს გაუცება საზღვარი არ ქონდა. და ეს გაუცება რაში გამოიხატება? აი ესეთი კარგი განათლებული
აი მაღალ ინტელექტის მატარებელი, არაჩვეულებრი, თან ჩემი სეხნია, ხო? გამომწებელი მე არ მინახია, გასა აღწოვებას არ მარა. და დიდი მადლობა მინდა უთხრა კრიმინალური პოლიციის უფროს და აი მკადრებს, ესე იგი, კადრების უფროს, ვინც აი ეს ბიჭი მიიღოს სამსახურში. მართლა გეუბნებით, აი აღწოვებული ვარ, აი ამ გამომძიებელი რა. რო გაესმო ყველაფერი, ნახა. თან მოუყევი, თავიდან ბოლომდე და თან უთხარი რომ ესე იგი ამის შესახებ, ესე იგი საინტერესო ინფორმაცია, ხეთ გამოიწეხელი გეშლება. საინტერესო ინფორმაცია შეგიძლიათ აიღო თქო იმ პირდაპირ Facebook Live-ის, რომელიც გუშინ საღამოს ესე იგი იყო, ხო? და აი ამ ბიჭის ესე იგი რეაქცია თვითონ ესე იგი პროფესიონალიზმი, ხო? აი ჩემში, ხო? აი ძალიან დიდ სიხარულს და აღთქმას იწვევს კიდევ იმეორებ. მეც მაგავლოს კრიმინალურ პოლიციაში აი ესეთი გამომძებრები, ესეთი ახალგაზრდები რა. რომელიც მე იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ თუ ამ ბიჭის ხელში იქნა გამოძებული ეს საქმე, ხო? და ბოლომდე მიყვა ეს ბიჭი და ჩამოაშორეს, ხო? ჩვენ სიმართლეს გავიტანთ ბოლომდე. ნუ რა თქმა უნდა, აი ამ კუთხით, აი ამ ეპიზოდში თორე ისო სასამართლოში მივდივარ და სასამართლოში კიდევ ვიმეორებ. აქციზი საერთ თაღლითურ სქემებს, ხო? გამოვააშკარავებ და ყველას მიეწყება პასუხი და იმის გამო რომ მე ესე იგი თურმე იქ ასვალზე ნიშნული გავაკეთე და ციფრი დავწერე 495 ამის გამო აქციზი ითხოვს ჩემს დაპატიმრებას, ციხეში გაშვებას, ამათგან ყველაფერია მოსალოდნელი. მე კიდევ ვიმეორებ აქციზის და მთელი საქართველოს გასაგონად ძალიან ხნეთ ვარ, ძალიან ჯანმრთელად ვარ, ძალიან ენერგიული ვარ. მე არაფერი არ მემუქრება, ჩემ ჯანმრთელობას არაფერი არ მემუქრება, თავის მოკვლას არ ვაპირებ. და აქედან გამომდინარე, ხო, შემოკარგებო. ყველაფერს მევიყვან ბოლომდე რა. ყველაფერს მევიყვან ბოლომდე. თქვენ იმის იმედი მეგავსო, მე ბძოლაში უკან დავიხიო რა. მე მემართავ აი თაღლითებს, აი ბანდიტებს, ვინც ყლიფავდა თავის ესე იგი კლიენტებს. ძალიან ბევრი ხალხი ყავს აქციის გადაგდებული, მოტყუებული, მათ შორის ატერორებდა ჩემი კორპუსის მე-6 და მე-7 სადარბაზოს მაცხოვრებლებს და არა მარტო ჩემი კორპუსის მაცხოვრებლებს და მე მიმართე და კიდევ ერთხელ მიმართა ყველა აქციის მიერ დაზარალებულს, ვინც იქნა მოტყულებული და გადაგდებული ამ აქციის მიერ. მოგზანდით სინცადის 26 ნომერში ან მე მომწერეთ Facebook გვერდზე, ჩემ პირად გვერდზე. გავერთიანდეთ და აი ამ თაღლითურ ჯგუფს საგაძრისი პასუხი გავცეთ. დავიცვათ ჩვენი სიმართლე და ვიბრძოლოთ ბოლომდე. ხო. ერთი წამით მოდი. ვისი? ამ შლაგბაუმ მერისგან არა, მერისგან ჯერ პასუხი არ მოგვიღია. ჩვენ შევიტანეთ მოსახლეობა, ესე იგი 31 ოჯახი, ვინც ესე იგი იყო თბილისში ადგილზე, ყველა მოვაწერეთ ხელი და მერიას მოვთხოვეთ რომ არ მისცეს აი ამ ყაჩაღურ ჯგუფს შლაგბაუმის დაყენების ნებართვა. იმიტომ ჯერ ეგეთი ნახაზები და გუშინაც გავაკეთეთ, აზომა გამოჩნდა რომ იმ ადგილას სადაც შლაგბაუმი დგას, ეს არ არის აი ამათ მიერ მითვისებული ტერიტორიის, ვიტაცებული ტერიტორიის ნაწილიც კი და უნებართვოდ იყო ის შლაგბაუმი. ხეთ მოდი ეძაღლინა ხო და მე გავაგზავნებ რა. მოგესალმებით იგი. არა, ვიტოს არ გრეკეთ ის პარტო ზაღლი გადაიღე შეგი. და ფეხებით კი ვაოჯახსა რა ჯერს? ეს სიბერის ბრალია. 11 წელი ხო იცოდა ხო მაგ მომხოცებული იყო ზაღლი. ინდენი ფუსკაჟა მაგის პროლოგოზე და მაგის ანალიზებს ყველაფერს მე არაფერი არ შევიდეს. სად ყავდა რომელი ექიმთან ყავდა? ვისა რომელი აქ დაყოს ვიდრე ახლოს არის. 45 აიბოში ყავდათ? ვისთან ყავდათ აიბოში? კი, კარგი ექიმია დათო. რენტგენმა რააჩვენა ესე იგი გადაუღეთ? კურათ აწვალებ ზახს არაფერი არ ეშველება ამას. უნდა დააცადეთ ამ ზახს, რომ თავისი სიბერე გაატაროს სითფოში. კი და კივლები რომ მოიხსნას, ხო, ცოტა კივლი გამოყენებელს გავაკეთებ. კი. ხო, ხო იცით რამდენი წელი ცოცხლობ ზაღლი? მაქსიმუმ ამას, ხო, ესე იგი სადღაც 2 წელი დარჩა მაქსიმუმ, არა შეიძლება 12 წელს ვეღარ გადააქციოს. ამიტომ შეეგუეთ ამას, იცოდეთ წინასა. თუ 11 წელი არის, კიდე 1 წელი დარჩა. საშუალოდ რა, ნუ მაქსიმუმ 12 წელზე ზევით, იშვიათად თუ გერმანულ მანაგაზმა ჩამოდის. კი,
ხო, ამიტომ ყავდეთ სითბოში ყავდეთ, მეტი სითბო, მეტი ალეს, მეტი მოფერება. სითბოში, სითბოში დავას მეტი არაფერი. ეტლი რათქინოთ, არა, ეტლი დასწესავს უფრო ზას, არ გინდათ ეტლი. შეულებრივად ესე გააგზავნოთ, ყავდეთ სითბოში. სიბამიჩი რო გამოიყვა, ცოტა ჩააცვით უკან წვილი წვილი ნაჭერით შეუკერეთ, ჩამოაცვით და სითბოში იყოს და აი ეს ამას მეტი არაფერი, ამას პირველი რა ჭირდება, ჭირდება თქვენთან ყოფნა, იმიტომ ლეგობიდან თქვენ ყავთ, ხო, ეს 11 წელი. ოჯახის წევრია თქვენი გია და ამას თქვენთან ყოფნა უნდა და მიეცით საშუალება, რომ სიცოცხლის ბოლო ესე იგი თვეები გაატაროს თქვენთან და თქვენი ყურადღების და სიყვარულის ქვეშ იყოს. კარგით. თუ რამე დაჭირდება ჩვენ ნომერიცით, შემაქანებს საწერია ჩემი ნომერი და შეგვილი შეგვიდა დაგვიკავშირდო. კარგით, ამა კარგად იყავით. ნახავდეს. ესაც უნდა ნახეთ ფოტოს. კარგი, ქეთი, მოდი უნდა წავიდე ჩვენ. საჯარო რეში კიდე ამოსაღები მაქვს. რაღაც გარკვეული სამოთები და პირადად მე მითხრა რომ მივიდე იქ რა. კარგი, ჩემი თხოვნა იქნება, ჩემო კარგო. თბილისელებო, ვინც ხარ დაზარალებული? აი ამ ესე იგი მე ვიტყოდი თაღლითური კომპანია, ჩემი აზრია ეს და მე ჩემას ვაფიქსირებ, რომ ის არის თაღლითები, რაც გააკეთეს მე სხვა შეფასების სხვა შეფასებას ამას ვერ მივცემ. ვინც ხარ დაზარალებული, აქციის მე მომართეთ პირადად მე, უნდა გავერთიანდეთ ჩვენ მე-6 და მე-7 სადარბაზოს მოსახლეობა შეგვაქვს სარჩელი სასამართლოში და იმ მიტაცებულ, უკანონოდ მიტაცებულ, თაღლითური გზით მიტაცებულ ჩვენ ეზოს, ჩვენი დიდი ეზოს 495 კვადრატულ მეტრს დავიბრუნებთ აუცილებლად. სულ 717 კვადრატია და ესე იგი თითქმის 9000-ზე მეტი მიტაცეს და რაც ჩვენ გვაქვს კიდე დარჩენილი, არ უნდა მივცეთ, რომ აი ეს ტერიტორიაც მიიტაცონ თაღლითურად. ნუ ბუნებრივი ეს არ გამოვათ, იმიტომ რომ ეს ტერიტორია 495 კვადრატული მეტრი მიიტაცეს 2011 წელს. და ეხლა იმედია, ნუ ამას ვერ შეძლებ. კარგი ქეთი, დროებით აბა წავედი და თუ რაიმე იქნება საინტერესო შეგატყობინებ. ხო, კიდევ ერთხელ მინდა ხაზი ავუსვა ის მხარე, აქციის მხარე ითხოვს დაჟინებით ჩემს ესე იგი დაპატიმრებას, იმის გამო რომ მე იქ ესე იგი გავაკეთე რაღაცა პატარა ნიშნული და ეს ნიშნული თქვენ ნახეთ. ვერ აღიზევით, ჩემო კარგო. ჩემო კარგო კი არა, თქვენ კურდღლებო თქვენ მართლა რა, თქვენ საწოდებო ესე იგი სასაცილოა სატირალი რომ არ იყოს რა. კარგი, წავედი გულსა და დროებით.